ამას აქვს საშუალება რომ შეცდომები გამოასწოროს. აი მაგალითად რაღაცას ხატავ და შეგეშალა რაღაც, აი დიდი ყური მოგივიდა. საშლეს აქვს საშუალება იმისა, რომ წაშალოს ეს და ახლიდან დახატოს ლამაზი ყური. ხო და ეს ფანქრის არა, თქმა უნდა. ხო და ფანქრები არ არის? ხო და ადამიანსაც აქვს ასეთი საშლელი და ამ საშლელს ქვია სიტყვა შემინდე, მაპატიე, ჩემი ბრალია, ეგრე არ მინდოდა, მაპატიე რომ გაწყენინე. აი ამ საშლელს ეს საშუალება აქვს, რომ გამოასწორო შეცდომა, მაგრამ თუ ვინმე აიხირებს, რომ არო მე ამას არ წავშლიო, აი ესეთი უშნო იქნება მისი საქციელი და ხასიათი, გესმით? აი ამ სიტყვას, რომ მაპატიეო, დღეს იშვიათად ხმარობენ ადამიანები. ყველა ამბობს, რომ მე მართალი ვარ, მაგრამ სადაც მართალი ვარ, აი ამ ხელა ყური რჩება. სადაც ამბობს, რომ მე დამნაშავე ვარ, აი ესეთი პატარა ლამაზი ყური ექნება. გესმით? ისე რომ მე ამ საშლელებს იმის სამახსოვროდ გირიგებთ, რომ ჩვენ გვახსოვდეს, რომ ხშირად ვთქვათ, რომ მაპატიე, სულ რომ მართალი გეგონოთ, თავი მაპატიე, ჩემი ბრალი, გული შენ მშვიდად გექნება და იმასაც გაუადვილებ, რომ მოვიდეს და შენდობა ითხოვს. მოგზანდით.